ხნევა მეგობრებო თან რალექსით ვაპარაკობ. ჩემი ბუნებრივი მდგომარეობა არის ეს. ხო არა, აფთხობს ადამიანს. აფთხობს, არა. რატომ იყურებ ეს ცოტა მეშინია. მას შემდეგ რაც დაუკარგე უფსკუსო თვალი გავუსწრო ისეთი განცდა რომ თავად მარიდებს მზერას. ანუ მაღაზია ავმაღლი და შიშები დავძლი. რას მიკეთებ რა გინდა რას მერჩი. ცოტა ფიროსმანის გავლენა იგრძნობა, ხო? შორიდან გავხედოთ მილის. დასახატოთ საინტერესო. და რატო არ ხატავ? ბუნველი, დალი, მაგრიტი, საქრო დაბადებულიყვნენ, უფრო დიდები იქნებოდნენ ვიდრე არიან. დალი? დალიც. აუ, სოთაშორის ძალიან საინტერესო დასახატი ხარ, მოიცი. რო გაყიდი ეგ ფული ჩემია. მატას მე დავხატავ. და შენ მე დამხატე. რა გაქვს იმის საწინააღმდეგო რო შექმნა იმისთვის რო გაყიდო? აი ამ ნამუშევრის ერთავრი ენერგია რაც ამ წამს მას აქვს, მაშინვე დასრულდება როგორც კი მასში თანხას გადაიხდი. ხისტად ვიკითხავ, რატომ აკეთებ იმას, რასაც აკეთებ?